ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრებმა ახალციხეში კულტურული და სპორტული საღამო მოაწყეს. ღონისძიება დღეს 12 ივნის ახალციხის ცენტრალურ პარკში გაიმართა და მასში მონაწილეობა ადგილობრივმა შემსრულებლებმა მიიღეს. Ამ ღონისძიებას ჰქვია ოცნების ქალაქი, რადგან ჩვენ ყველას გვინდა ვიცხოვროთ ისეთ ქალაქში, სადაც ყოველ დღე იქნება ესე ლამაზი დასამახსოვრებელი, სადაც ერთად შევიკრიბებით, გავერთობით, აქ არავის ხელფასს არ იღებს, არავის საფასური არ გადაგვიხდია, უბრალოდ ყველამ თავისი სურვილი გამოთქვა ნება იმისა, რომ ერთად დამდგარიყავით, ერთმანეთის ყოფა გაგვეხალისებინა და კიდევ ერთი დასამახსოვრებელი დღე გვეჩქებინა პირველ რიგში საკუთარი თავისთვის, შემდეგ ჩვენ მეგობრებისათვის. მინდა რომ კარგი მომავალი ქონდეს ჩვენს ბავშვებს, ჩვენს ახალციხელებს და ამისთვის მე ყველაფერს გავაკეთებ და ყველაფერს გავაკეთებიებ ჩვენ გუნდს კიდევ რა. ახალციხის ცენტრალურ პარკში კონცერტის პარალელურად მიმდინარეობდა სხვადასხვა სპორტული შეჯიბრებებიც. გამარჯვებულებს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრებმა სიგელები გადასცეს. ღონისძიება ფეიერვერკით დასრულდა. ახალგაზრდების ჩართულობა ყოველთვის კარგი არის და რაც მე